ესე იგი ეგ ფორმირები როგვატყვევენ ახლა მანდა დასაჭირო ეხლა რუსების ოკუპირებულია ტერიტორია ციკлауრის განცხადება ეხლა ოკუპირებულია ტერიტორია რომელი მეომარი ციკлауრი იყო ეგ ნახეთ 2008 წლის აგვისტოში გარბოდენ კურთღლებივით ზეიდა ხეით ხალხი და დამთავრდა რა ეგ ამბავი რა ეხლა მოატყონი მან დებილკართველებს მოკლეთ ქართველი ერი სტრომბერევაში არზის ისო რუს და ამარცხებს და ოკუპაციას ტერიტორიებს დაიბრუნოს. ეგ არ გვინდა რა მაგის გასაღება, ეგ ყველგან დააწერე და განმოცხადოთ რა. არ არის საჭირო ეგა. ხო, ამიტომ უდიდესი ძალა არის და მაგას მაგას ჭიტო გამურიცხეთ რა. ძალისმერი მეთოდებით ასეთ ძლიერ ქვეყნებთან ლაპარაკი კი არჩი ლაპარაკის დონეზეც არ შეიძლება ეგა. ეს სასაცილოა და იმიტომ. ხო, ატომიც რო კონდეს, მაინც რა ფესვერ დააკლებ. ხო, 145 მილიონი იქიდანაც 2 მილიონი საბჭოჯარის კაცი ყავს მას, 3 მილიონი. აი მოსახლეობა არ არის საქართველოსი მედან, რამდენი ძрус ჯარის კაცი ყავს. აი რუსეთ რუსის ჯარის კაცები ხლა. ყველა აი მე პარამეტრები შემოწმებულია, რომ დააბადებულია ჯარის კაცად. აი მუქთა და ყველაფერი. ავა ისე, შიშველი ხელებით იომებს, ეგ და დაამტკიცებს პარტიზან მოძებება. პირველი სოფლიო მე 2 სოფლიო მე რასაც რათ უნდა ხლა მაგას ლაპარაკი. საფრანგებს ისერი მოატეხინეს და რა ვიცი. ისევ ის ჯიში და ჯილაგი არის ეგენი ხო? ანუ კართელმა ხელი აიღოს ამაზე. არ უნდა რა ეს რომანტიკული ომის წარმოდგენა და ამა დაუობა კართლელები გაჭდა კართლელებს, ძალიან კარგი ახალგაზრდები გაჭდა კაცობებს. მოლო 30 წლის განმავლობაში კართლელებმა ახალგაზრდობა ბევრი დაიკარგა რა. აი ა ვაზრო პოლიტიკის გამო, მომუბანას თამაშის გამო გაჭდა კაცო, кай ხალხი იყო ხო ლამაზები და ახალგაზრდა ჯაყონიცអស់ 18-20-25. ეს მე დეფექტიანი მე პოლიტიკის ბრალი იყო შევარნაძე და მისი დამხაშები და მისი განგზელებლები კიდე როყავთ ახლა რა. აგენი არ მომენ მაგათი არც ნათესავი მოკტარა და არც არმე ხო? არ არის რა სწორეს, არ არის საჭირო და როდის გამოფხიზდება ეს பேყერი რომ ასეთ პროვოკაციებს არ წამოიყოთ და არ გაყويرა მთავრობას. ავიდეს თითონიომოს იმოსებთან რა. არ არის პრობლემა ხო? და არ არის საჭირო ისი მტრად გამოვაცხადოთ ჩვენ გვერდზე მეზობლები. ეს არ არის სწორი რა. საუკუნეებით ერთი ცხოვრება მithუმეთეს დღეს ეს. დღევანდელი გლობალიზაციის მეში გამოვაცხადოთ თურქეთი მტრად და ირანი და რომა რუსი და აფხაზი ოსი არ არის ეგ სწორი ეგ არასწორი პოლიტიკა ეგ ჭირდება არსებულ მთავრობას ditkhans iboginos amimida რუსს გამოფხიზდება ეს მე ერი ამაზია დამოკიდებული იქნება თუ არა ეს ასეთ ამქაშები სათავეში ხო რა არის იტყვებოდნენ კომუნისტები იტყვებიან ესენები და ამუსი წა ის საკონელი რადგინდエხლა ეს შეაიარე ხი აიარაღებ და راس გვემა იმუნები ხლა ხო ეგ არის არქივებისთვის არის ხო ჭაშალე ისა და სულიყავი შენ აშენე მოსახლეობა ხო ჯარიც ყველაფერი სამხედრო შეიარაღება თოფები ყველაფერი მიმართულია კარტელი ერის მოსახლეობის ძინააღდეგ. არავითარი რუსებს. თუ არის რომელიმე რომანტიკული კარტელი, ვისაც ეს გონია, ის ავათარი და თავრობის წარმოადგენელი يطვის, აბა მარა რუსი გვაშინებს. მაგრამ ციკлауრი ომს არ გამოუცხადებს რუსებს. ეს ციკлауრი არ არის ჯერ გამსახურდიას დროსაც რო კუდი თქვა ასროლი ნარუსებმა. არ გვინდა რა ეს ეს რა რაღაცა აი სააკა, ისე ისე იყუენ ხოლმე, თვითონს მეうまრი მყავდეს ან წიკლაური და ეგაა. აი და დეფექტეანია რა ეგა რა. დამარცხება თუ შეგეძლოთ რუსებს და აემარცხებდით ზვიადის დროს, ეგ ხო ზვიადისთან იყო. ეხლა სააკაშვითან არის. გასაგებია, სკამი გინდა დითხას იჭდე მანდათ ეხლა. აღარ უნდა რა აწიწკნო იმax-სკამიდან აღარავის არ უნდა აწიწკნებოდა. მაგიტომ არის ეგე, ფორმირებები, ყველაფერი დაშინებები თუ არ შეიცვალოს, აი ეგ ისა და ეგ ცვლილება ქართულს არ უნდა და. ახლა გამოჩნდება ოქტომბერში ხო? ერთი კიდე ჯაბას ყავდა ხალხი რუსების საწენად აღდნენ მეუბრათ თეთრი guardia და ის guardia და არ წივი და საბოლოო ჯამში ქართველებმა შეჭამეს ერთმანეთი რუსებს ვინმე აი რამდენი კაცი დაკარგა რუსება მაინტერესებს რამდენი კაცი დაკარგა რაომი იყო კიდე ის 20 კაცი გადმოვიდა რუსეთიდან და კუთხე ასრულენა საფხაზეთიდან ქართველებს მერე ერთმანეთს დაერივნენ ეს სამეგრელოში ეს კრიმინალები რა საჭიროა ნეტა მივინმე შე რა მართლა რიგით ქართველს ეს ભેყეს რო რუს მოუგებს ან ვინმე მოუგებს ა საერთოდ ქართველი ომს მოიგებს დავიდა რა ეგ დორე ხლა გუბაზასი იმედით რაომი უნდა გააჩაღოთ რო ვინმესთან და ან კიდე რომელი მყავს მეうまრი და კბილებამდე შეიარაღებული და მებძოლი სულიស្queteba რომელიც אביდა ფეოდალური წნობერება თუ აღარა გვაქვს სააკაშვილმა თქვა არც ფეოდალური გაგება უნდა კონდეს ომის შესახებ ხმლებისა და იმის დროცავიდა იყდიან ხომე რა ოკუპირებულია ტერიტორიები და ასეთ ვერბალურ განცხადებებს რო რიგითი რუსი მოუსმეს ის გამოიყენებს ამ შენი მეებს გამიგე და პირიქით კიდე წაგართმევს რა წასართმევლი გაკ ხო აყარე რა ფარხმალი და მე დედა სხვა პოლიტიკა აწარმოედადეს. ვერ მოერევი ძალით, მოერეე ჭクイთ, ხერხით, რაღაც 1000 ლარი მამაცაღლობით ხო? და ესეც, ესეც არიცეს, სიყვარულზე ლაპარაკი ძედმეტია, სიყვარული ვერაფერ შეიძლება, რა მერმა ვერავინ. ფორმირებებს ქნის და ისე ოკუპირებული ყოფილა თურმე ოსეთი და აფხაზეთი. კიდღერები ოსუნდაშენთან ყოფნა. ხო, ძა და ეს რეფერენდუმი თქვა ეს არუნდა საქართველოს და ქართლის გაგონება არუნა, არც ოსს, არც აფხაზს და თუ მოვა ისეთი დრო როგორიც აფხაზ მოუნდება ეგა. მე რა მეც ჩააბარებს ისე ამ საქართველოს ხო. ეხლა კი არანაირად არ умდა რა. მიმით ისიქიტკენდა ეხლა. წადეომა ეხლა მიტი ჰე. ეს არის სააკაშვილის რეჟიმის გამტკიცება, გამაგრებაც, ემსახურება, ყველაფერი რაც საქართველოსში ძალოვან სტრუქტურებთან არის დაკავშირებული. აი, ახეზეც არის ფაქტი და ამას ეხლა თუ ვინმე დეფექტიანი ამას ვერ ხვდება ის სამკურნალო არის და მე მგონი ოდნავ საღად მოაზრონე კაც ეხვდება მაგას. ახლა აღარ არის ეს კომუნისტური პერიოდი არჩევნებისა რო ხალხები წინაწინ წამოაყენებდნენ. ისე, ეხლა არის დემოკრატიებონას თამაში და ისეცეც სააკაშვილო რო დემოკრატიით ნებისმიერი მთავრობა 4 წელიწადში გადავარდება. თუ იქ კარგ რამის არ განხორციელებს. ხო, კარგ თავრობა რომელიც ეკონომიკურ მოსახლეობას წელში გამართავს, იმას მეoret ვადითაც არჩევენ, მესამე წ ს როუნდოდეს კონსტიტუცია შეაცვლა, უფრო შენიყავი კიდე და კიდე რაღაცა გავაკეთოთ. 8 წელიწადში გარაფელი ვერ გააკეთე და ა რაციბე შადრევანებს აშენებს შენტვის და ელჩებისთვის და სტუმრებისთვის და სასტუმროების შენები იმისთვის და ქართული მოსახლეობა რიგითი ქართული მოსახლეობამ რა ქნას ამიხსენე კაცო რა და წადი რა ახლა რა კაცო რა წადი რა რა არ შეიძლება რომ წახვიდე და არჩევნებს თუ ჩავატარებთ ნორმალურ პირობებში და გადაგწყდтесь აშიშით არ მივიდეს კაცე არჩევნებზე რა და როცა რო აშინებ აქიდანვე და იმას გიზამ ამას გიზამ აგატიტლებ ჯარები ესმის ცაoverline ინსტინქტი ისეთია გადარჩენის ისევ შენ მოგცემ შენ ის უquelaფერი ციტყვის ხო დაამატებს კიდე რა თੁੰდა მაგას ლაბარაკი ა დემოკრატიული ხიშტებით თოფებით და ძალადობით ეგ არაფერი დემოკრატია არ არის გამომვიდა ციკლავრი ზის და დაბადებული არის უკვე იმაში პარლამენტში ჯდომაში გამსახურდიესთან იყო მემკვიდრეობის ძერგო კიდე სააკაშვილი რა თქმა უნდა ეგ იტყვის ისეთ რაღაცებს რაც მას აწყობს ხო არ გამომავა ეგ რომ მე ვერ აციცქნავ მაგას კამიდან რა. უنامուսო ხალხია რა, ქართველი თუ დაჭდება, არ გამოდის თავისი დამთავრდა რა, მხსნელი არის. ქართველი ერის მხსნელათ არის, ყველა მანდა გადაგებული თვითქოს. განებითა თვითონ ხალხმა გადაწყიტოს ეს აცალე რა, ბევრ ამის გავიგებთ რა მანდა კაცო რა. საინტერესო რა, ნორმალური არჩევნებში და მაინტერესებს, მართლა გადაირჩევენ მაგას თუ არა? ეგ არის. ჩემთვის ყველაზე საინტერესოა ეხლა ეგ არის. ნორმალური საარჩევნო პირობები და ადამიანმა არავين არ ასწავლოს თავის თვითონ მივიდეს რა. და ამitsuves გამართეს საარჩევნო შეხვედრები და თვითონ ხალხმა ერჩიოს რა, ვინა რა შეიძლება გაკცოს ა? რა გამიჭირე საქმე მომახვია, შენ ახარ და მარტო მაგარი ხარ და და 8 წლიანი გამოცდილებით მივხვდა მოსახლეობის უდდეს უმრალესობა, არ მე და რა ის მთავრობა კაცო რა. რა ძალით ამტენი მაშინ მაშინ შეცვალე ფორმა და აღარ დაარქვა დემოკრატია და ნუ ნუ მე მემაიმუნები და ნუ მიძახი არჩევნებზე კაცო იყავის შენ და აკანონე დიქტატურა და თამაშობენ ახა კიდე ამ არჩევნobanas და ფაქტა შორის ხელს უწყობს ალასანიები და ისინი გამოფხიზლენა ესენიც რა კაცო რა რა სისულელი ეგა ესე იგი ძალეთ ძალით თუ ვერ ჩამოაგდებთ მაგ თავרובოს 100% იანია ბოიკოტი თუ არ გამოცხადა ვიღაცამ აი ეს არ გაფორდებ ეგრო დიქტატურა ამან და ჩემი გაგები, ჩემი გაგება ასეთი არის. სანამ ეგ რეჟიმი არის, მონოცილებ არ უნდა მიიღოს არავინ. აი ეს უკვე ბერ ბერ, აბა სხვა მეთოდი არა, ძალით ვერ გადააგდებთ მაგას რა. ონ ონ სხვა დაიწებ. სრული ბოიკოტი. და ეგ გაფორმდება უკვე საერთაშორისოები და მოსახლეობა რომ ბოიკოტს გიცხადებს, იძახე რამდენიც გიდა არჩევნები ჩატარდა ჩატარდა. აბა ბოიკოტი გამოუცხადა რუსეთში? პუტინის ძინას შევიდნენ? გაფორმდა, გაჩატარდა, მივიდა ხალხი და ერთჩიეს. დამთავრდა. ფორმალურად არჩვენები ჩატარებული წნესიქა. და იმ დებილებს თუ უნდათ ვიღაცას ვიძახი, რა არ მეიღო მონაწილეობა რა. ვერიან-ბერიან ვიმიანად ყველა მეიღო მონაწილეობა და რა ვიცი მე. აღალი დონის არჩვენები იყო და გაფორმდა ეგაც და იქ არის შანსი რომ ჩააჭყობს ეს კაცი, რაღაცა პროცენტით ჩააჭყობს. იმ პროცენტით არ ჩააჭყობს, ვინც თავისიანია, იმას რაზე ჩააჭყობს ხო? ჩავაჭყობს რომელიც მე არმაძლებს, ხواس იმას მოაცემინებ. ვინც თანამდებობებია, იმას ნათესავები რაღაცები არჩვენი შემოახალხს. გარალი მაინც სრული მოსახლეობა ხო? დანერჩენში, შიშით, ამით, რაგაცებით, აბა, აბაი, დაპირებებით, მეებით არჩევინებენ. ხო, 60%-ით. თლათ რო არის იყოს ისა, ხო? 25-ით. შეიძლება თქვა 70. ბოიკოტი, ბოიკოტი. აი როდის გაიგებს ალასანი ამა. ამას ხო მართლა ეხლა გونية რო საქართველოში დემოკრატიაა. არალი დემოკრატია და გზადაგზარო ბრაზობს ეხლა ეგა. ამ მართლა ჯერა მაგას, თამაშობს ეგა. თუ შეკრული არის სააკაშვითან ეგ ყველაზე ცივი ადამიანი გამოდის რა პავლოს და ბოლოს აღარ არის ერთი გულწრფელი ადამიანი თუ გტყუდები ეგ სხვა არის კიდე გეპატიება მაგრამ აი რომ ამამაძაღლობა შეგნებულად შეიკრავენ თავრობასთან მე მატყუებ ეგ უნდა დაისაჯოს იცი და დაიჭება ერი ეგეთი ესეთი მე ლიდერებისათვის ხო მთა თუ ეგ გულწრფელი ეგ კაცი და მართლა ჯერა რომ არჩევნები დამარცხება ამის შეიძლება ისეც გათვალო ეს კაცი შენ თუ იყირო და ამარცხებს არჩევნებით, იmanıციცის. ამიტომ ის რა საკეთებს? ჩაგიშლის მაგას რა შენ რა? შენ ვერ ჩაუშლი. ამიტომ ჯობია ყველა მપીრი შეკრას და არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადონ. გუბაზა, წავა ამაზე? ყველა სიკ GestureDetector-მა უნდა. რა, არ შეიძლება ესეთი ბოიკოტი? არაფერი არ გახვიდე რა. არჩევნები როგორც იყოს საფჭოთა კამშირი ძрозე, როდის უჩევდით ვიდმეს. დაიხსენეთ რა, როგორი როგორ ხდებოდა საფჭოთა კამშირი ძроз არჩევნები. აი, აიხსენეთ ყველა, ხო, ვახსოვს ჩვენ. აა, კაი, აქ იყოს რო პასიურობა, ხო და დაემხო კიდევაც. და ახლა აქტიურობა არის, რა ის არის? იაქტიურა რუსებმა გაფორმდა პუტინი როგორც მაგარი და ის. ხო გააფორმეს როგორც მაგარი. საერთოდ ძალიან ბევრი არც მეუღია მონაწილეობა და ფეხებზე კიდე ეგა, ხო? იქაც ეგეთი რაღაცა იყო, კარგად დაადგეს სპექტაკლი, ჟირინოwski როიქრიმა, ზუგანოვი როიქნება, ეხლა იმას რა თქვა მაგას ლაპარაკი, ეს იმთავითვე ვიცი რომ მოვდივარ შენ გირჩჩევ. ზუგანოვის არ იჩჩევს ვინმე, აბა და ჟირინოwski ის. მე ჩემთვის მე უფრო არის მისაღები ტოტალურად ესე იგი აი ამაში თუ გაერთა არავين მონაწილეობა არ მეიღოს და ეგ ვერცეთ ხელში შეასრულა საქართველოსა. გაიხსენეთ царსული არქივები. მაგ შეიძლება იქიდან ტიპები და დაჯდნენ. აი თარგამაძე შევიდა. მე ყოყლოჩინება იქიდან, რა ქვია, პარლამენტიდან. ნებისმიერ დაიძდება და იყო ყოყლოჩინებს რა პრობლემა ეგ რა მაგით რა მეიცულება? შეცვალ არა მე თარგამაძე. ეხლაs რა ატყويهს, ხალხს კიდე უნდა მან დარჩენა. ხო? და დააკურეთ თარგამაძე 15 წელია მანდარი რა. მოიწყო ცხოვრება და ახლა ხარ ხალხისთვის და დემოკრატია არ არის მოკლედ ხალხის ძალაუფლება მან არ არის მან არის ერთი მუჭა ხალხის ძალაუფლება და არქმევენ ხომე დემოკრატია შექმნა ჯარი რა თქოუდა შექმნის სამეგრელოს ჩააბარებს იმას ამას ის ქიაშინებს რა უნდა კარტელი კაცის შეშინებას ისე რაც მაგრამ უშაობს ეგა ტელევიზია სუ ყველაფერი რა თქვა მაგას ლაფარაკი როდის მოხდება ამალალოცანია და კიდე 20 ნების ბიჭი ეს ოცნების ბიჭი პარტიას რომ ოცნებას დაარქმევ ეხლა რა უნდა გააკეთო შენ ერთი ოცნება არა ტოროლ ერთი რა აჩერდი რა ყველაზე კარგი არის აი ეხლა ყველაზე კარგი არის აი აბსოლუტურად იგნორირება რა არავინ ტელევიზორში არ დაჯდეს საერთოდ ის ვითომც არაფერი არ არის არ შეიძლება ეს ყველანაირი მეთოდი სადეს ხო სიტყვაზე ეხლა ესალ მეთოდი სადონ ამ ყავყავს გაუთავებელი ტელევიზორში გაკретო და ყველა ერთი გადავიდეთ ფსკერზე ჩავიძიროთ არავინ არ ჭერს ტელევიზორში არავინ არაფილი კრიტიკა არ თქვა საერთოდ გინდა ყოფილია ერთ თავropoda და გინდა არა ეი ციტრაინქალი ამა და ე ძალიან ეფექტური არის ა ესენი პირიქით ბეჭო აყვლენ ამ დემოკრატიაში არის ერთი ხოდ-ხოდი და ისანი და ა განხილვები ამები ყველა ჟურნალისტი პოლიტიკოსია ეხლა ჩაფიძე გამختارა პოლიტიკოსი კიდე ჟურნალისტი დაანება გადავიდა ეხლა იქა და არის ივანიშვიტან ჟურნალისტები, გოგონები პოლიტიკაში ხოღლა. კარგი ხოღლა, ესეთი პოლიტიკოსები და ოპოზიციონერები როიქნება. საყაშვის ხოღლა მასეთ ხალხის არეში მია. ესენი პირიქითი მათი ხალხია. გამომივიდა გულადი, ხოღლა çapitzo, eliso çapitzi არის გულადი ხოღლა რა. ეგ ეგ პირდაპირ ზურნას ქართულერზე. რიסי მაქნიციერა ხო, შენ ტყუდები, ტყუდები, მაგრამ ვის сатыпებ ხოღლა? მაგით შენ რა უნდა გააკეთო და ვინ-ვინუ და იმას ახნა. ჩატარდება, არჩევნები გაფორმდება ეგა და შედგა მორჩა. იყიყინეთ რამდენიც გინდათ. მაგის царსული ის იყო გახსოვთ ალბათ პატარა მასშტაბით შემოწმდა 2008ში საპრეზიდენტო არქივები ხო ყველა ხომ მომხრე იყო არქივები გაიმაჯოს სააკაშვილმა რა გაკეთა მაგით არაფერ და ეხლა ძდა კანონები ნაყალ დონეზე ყველაზე კარგი საშუალება ეხლა მე რასაც ვუგრო მეტი ძალა არა ქართოს არაა ომი rame გამურიცხერა ეგარა აე ომი არა ტოროლა რა ისე ომები რა შეუმები რამ გამოგაშტერა და საერთოდ ომიიცი ხო ჯობია რომ არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადოთ. ხოლმე ეს არავითარი ტელევიზიორში დაი აი საერთოდ აი გაკрет. ყველა ოპოზიციური პარტია ხოლმე რომ გადავიდეს ერთაკვეში. იცი რა ხოდა გახდდა საგაშვილი. ნაცმოძერობას გაყоп შვაზე და ოპოზიციონერებს დაარქმევს მაგას გასკდები ციცილით. ხო თავის ხალხს გადაიყვანს ისევ. როგორც აი ფეგმუტის თამაში დროს მეგობრები გამოიყופიან არჩევანი არადა ერთი კამანდა არის ეგა რა. ვითომ კომუნიანი ილუზიას იმისაც რომ მოცინააღმდეგე გუნდი შექმნეს ხო? ეგ აიქნება მანდაც რა. ეხლა კიდე რატო აკეთებენ ამას? რა არის? რითი და ალასანიას მართლა გوني ეხლა არჩევნებს მოიგებს, ესენი შევლენ, დაიკავებენ პოსტებს და საქართველოს გამოცვლიან სამმშაუადგილებს, გააჩენენ. რა უნდა გააჩინონ და არ გამამდრიოთ რა. მაგარი რაღაც არის, ბოიკოტი ეს ისეთი რამე არია, ყოველგვარი. ეს პროტესტი არ არის საერთოდ ეს ისეთი ესეთი პოროიკო. ეს არის უბრალოდ როიცი, რაც გინახენი კაცო, არ მინდა კაც, იყავი შენ. ზო პასიური მდგომარეობა. და არჩევნია, რას მე მაიმუნებია. მე ვიცი რომ შენ შენ იქნები ისევ და. რას გვე მაიმუნებია?